სამი, ორი, ერთი. გამარჯობა ხალხო. Plus 1 minus 2 minus okay. Fantasior. Temilian nasevala. მოიცე ხმას შემოწებ. ხმას შემოწებ ხალხო და დაბრუნდები. წარმატებული voice check-ის შემდეგ რაკნენ? სადანე? სადანე? ლუკა, მაგივინა. დასვი იგივე კითხვა დასვი. ასე იგი, სერვერზე შემოსვლის თანავე გამიჩნდა ესეთი ფილოსოფიურ ფსიქოლოგიურ მეცნიერული კითხვა. აი ეს რა დოდოა? ეხლა გეტყვი რა მოხდა? რა დოდოა? გეტყვი რა მოხდა? ჩემი ვერსია მაგ. აი მას, ამი. წაიცი წამე. მიდი, კაი. მიდი. რა, ეს ადგილი რო ნახე. ახალი ამოსებული მაქვს. სავარაუდოდ. კიპერ გაანწარეთ. აგინეთ. და იმან ისაგინებთ ბიჭო. და აფეთქრა. ну теоріულად მართალი ხარ თეორიულად მართალი პრაქტიკულად მაგრამ ცოტა სხვანაირად იყო აი ეს ადამიანი რომელსაც ძაღლების ბანდა ყავს აი ეს შეხედე აი ეს ნიკო ეს ადამიანი იმყოფებოდა აი ამ ადგილას თავისთავად აფეთქდა კრიპერი ხა განადგურა მთელი სახლი სადარი ჰა განაშაულის ადგილი სადარი აი ამ ადგილას იმყოფებოდა ზუსტად აი ეს ადამიანი ია აქ აფეთქდა კრიპერი დაზარალებული კრიპერი აი თქვენ სადაც გახართ მაგ ადგილას იყო კრიპელი იახ აფეთქდა აფეთქა რა მთელი ეს სახლი იახ აფეთქა რა კარებები იახ აფეთქა რა მიწა აფეთქა რა შუშები შემდგომ მე გადავწყვიტე ეს შემეცვალა რადგან გისოსების პონტია რა პონტი ყარი მაშინ კი ალტონ ჯემფია ჯენდობა თმინა კიორკი გადავარო პლასტიკების ფერმას. პლასტიკები. ტონა პლასტიკი ვარ. აი კიდე ერთი გოუშვი. კიდე ერთი რიადი ხო? ერთი რიადი. აი მაგაში ხვალე ხო იცი? მოდი სახლი დავამთავროთ ე მეორე საჭული. სახლი გიჟური გვაქვს წვიმისგან გვიფარავს. უფ, უფ. ნუ იტყვი. ნუ იტყვი. ნუ იტყვი. არც ამბობ. არც ამბობ დაში. ოტო ჩემი გესმის? დაახლოებით, თეორიულად. კარგი. აი, ვეო მაი მიკროფონო. თერავრად. აი, გაცმაძი. აგერ. نيكოლა შენთან მეზობლებს აქვს რემონტი, ასე რომ გათიში მიკროფონი. რატო? نيكოლა. გათიში. მართალი გასწავლე. نيكოლას გათიშე. სწორედ ჩამოგევარდებიან ახლა. ოო, ოთო, ის მახსენდება მის რომ მეძობელზე რა. მოდი ახლა დავუმთე სახლი გადავხუროთ. დავამთავროთ ხო სერია. სახლი გადავხუროთ. აუ. ხმლებს ატო იყენებ. ანუ რა ვიცი, მონა ჯახი უნდა გამოვიხენდეთ. მე მიჭი. ლუკა ერთი ჯახი. სპიდი აქვს 1 და 9 აქვს დემეჯი. ეს ჯოხი გიწილათო. მაგრამ კინიშნა ჯოხი. სმაკს მაგას ტყუპი მამები შეეძინა და ერთი ჯოხი. ერთი ჯოხი. ხარგი. მაგარია. კინიშნა ჯოხი. ოიცი აიტან და. კინიშნა ჯოხი ჯობია. გაჩუმბი. რა კაცი ამას ხო? შეადარე, შეადარე. კინიშნა ჯოხი ჯობია. 9 აქვს და 2-ვე 9 აქვს შეხედე. ხოდო. რა ზრია? ის მართლა რა ზრია, მაგრამ უყურე ამას ერთი აქ ატაკ სპიდი და მოსტრო მითელი როა. ოდო. ხო და ის უფრო სტრაფეა. მომე ქვისნაჯახი. ქვისნაჯახი უფრო სტრაფი აბიჯო. არა მგონი. ოდო სახლს უნდა რესტავრირებაცია. რესტავრირება. აი ბოდიაკ, ბოდიაკ რა მაგერ რაღაცა გაჩენა შეხედე. ეს რა რა. შეხედე. გენიალური გადაწყვეტილება შეხედე. მე აქ არ ვიყო. აი ვიცერე. მაგრამ ჩემ რაგინა ბიჭო. უყურე, უყურე შეხედე. მოდივარ. მოფიქრება ხო უნდა ამას? შეხედე. ნიკოლოზია ყო ჩემ. აი ეს კიბრები თავისთავად. არა ეგ მე დავდგი ახლა. ვაში პოპოზი. მე არ ვიყავი, აბა ვინ იყო? 4-მა ხებს ხელი არ დადო. დიდ ხებს. ოთო, ოთო, მოდი. ოთო, ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ეს ვისი ზაღლია, აი. ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ვისი ბრალია? რაღაცი ზაღლი მია კარგად. ლუკა. და.
არაფერი არ მომხდარა აქ. რა მოხდა, ძაღლი მოკალი? თავისთავად. რა მოხდა? აი, განმოგატელეპორტირდი არა. გაიწიო თორე. ფანი დაათე. ვაიმე. თორე. არა, გადატელეპორტ. ქვიშა დავარტყი ბიჭო, ერთი ქონია ეს. ხო, ნისი, ოე, დოდო. გაიგეო თო. ძაღლი მოკალი? მიწა. მიწა დავადგე და ერთი სიცოცხლე ქონია მოკლა. აი და თა ერთი. აკედა არც ერთი ძაღლი არ დგება და ყველა არც ერთი არ არის ჩემი. ჩემი ორი ძაღლი მომიკლეს. ყველა მოშინაურები და ყველა ძაღლი ანუ მეც როვი მაგის. აი ჩემი, ეგე ჩემი, ლურჯია. ლურჯი რატოა ჩემი? მოსნა. ტიპი რას კმუტურებს, აჭამებს ბიჭო საჭმელი. მე ვაჭენე. გურდღლის ხორცი გინდა? ეს მიგა. აბა გაიხიმე. ჩიზა. აი. ერთი ძროხა. ვიღაცა ხეებში ხავს ოთო. ორი ძროხა. გაიგე. სამი. არ მოკა. მოკლავ. ძაღლი მივარდა ბიჭო, ძროხებს დაუწყო და თმოდი აქ. მოკლავ. ოთო, ოთო. არა. ვით ვერ ამრავლებ? არა, ძროხ კლა. ა ოთო. ვით ვერ ამრავლებ? ვით. გას. ძაღლებს. შეიძლება ხო? აშობა, აშობა. ორივე საჭამი და გულები. წამი, არა, ეს ამ ლეკუ დინახია სამ მიგრაფს. სვავს ბიჭო. აი ნახე სადე აი. დინახია ლეკუ სადმე მიგრაფს. მოდი. კი აი. აი, ყველაფერი დაკვა. მოდით აქა, ე. ჩემე. პიარი. სუგესუ აი, სუგესუ. ხო, ეგი აღშובה, აღშובה. არა, ნაჭამე, ნაჭამე პიარი ეს ამ. ნაჭმევე. ვინ ნაჭამ? ლუკამ. ლუკა ბიძია. მუტანა. რატო? გისმენ نيكოლას. ძროხა გარეთა. იმა წამოსკდა ნაპოლი. აი, რატო არის ძროხა გარეთ მითხარი? აი, ჩაკეტილი იყო. იქნებ გაჩდა ბიჭო. გაჩდა. რა გაჩდა? ორი ცალი იყო და მეტი რამდენი რა უნდა გაჩენილიყო? ამან გამოიყვანა ნუბმა ამან. ხო და ვაჟას ძალია ყოლა. ვაჟას ძალია. ვაჟა სახში კიო. ვაჟა სახში არც არის, მაგრამ მაინც ვაჟას ბრალია ხო? ეგ თავი. ვოი საწოლებს გიხურა ვეკედავა. კაიოი გაიერვა. აუ წიერვა. წოვს. ჩემთან მიდიან. წოვს ბიჭო, წოვს. რა შევა? წვიმს. წოვს. რაკნენ? რაკნენ? რა დათი? რატომ მიდიან ჩემს ძაღლებს ბრბრებიანი? ლუკა წვიმს, პოლი დაგვილპება. პოლი დაგვილპება. და ამ პაროზე რამდენი ვიწვალეთ ეს ხე? რომიშობა? კიო, ეგერ ლაპიზი გვაქვს შენთვის ეგერ. სპეც ზაკაზი, ზაკაზი, თუნდაც სპეც ზაკაზი. ხო, ბიჭო, გერმანიიდან და სპეც ზაკაზი მე. მაგრამ ბიჭო, მომეწებიდან რა. გერმანიიდან არა. მეზობელი, მეზობელია. შეტენა ძლივს. გაიზარდა ბიჭო დიდი გასწრი. ტელეფონი. ეხა ბანდა არის. წამოდი ჩემო ძაღლო, მოდი ახლა გაჭამე, შეუპატრონო, ვეღარ ზადის ტიპი შეხედე. გია მოდი ჩემი და შენ შევაჯვაროთ. და რა? მეც მშია. ჩემია პაპა. შენი აყენ ერთი. აყენ ერთი. ადგო. აი. მიდი, გააყენე, შეჯვარდი, ააყენე. ფუ ეს პატარა ჩემია. მოგითხარი. мама вина. ლუკა გავარდა. мама вина. ა უნიკოლს ფუდი აღარა მო გიორგი მოგცემს. მეც არა მო. იე. ეე ჩემი ძაღლი. აა შენ. ახა ხარ. რატო გავარდი თუ კაცრავად? ეე, ინგლისურ. რა საკეთებ نيكოლოს? ვაჟას ბრალია რო გავარდა. ეებე. نيكოლოს, რა საკეთებ? ბაი. დაბანე, დაბანე. დაბანე. ბოი მე რა მაგარია ეს ჭამში. ახე ტექსონი ვარ. ბიჭო ეს ძაღლი წაიყვანე რა მოგდო. ბელეჯინ, at my love. ოთო, ოთო. შენი მოგზავნილი ლეკვი გააგზავნე, წაიყვანე. მოგზავნილი გააგზავნე. სიო. აა, ნიკი, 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 ისე რა ქვია. نيكოლოს ხო იცი რა თქმა უნდა, მოდი პოლზე დამაწვინე. პოლზე დამ. რა кайჩი მეტი მივიღე ნახე. პოლზე, პოლზე დამაწვინე, პოლზე. რა მიიღე?
მოიჭერი ეხა. ვილინი ალმასები მაცვია და მოიჭერი ეხა პირველად. აჰა ნიკოლას. ყვა პირველად შემოხვედი ვაფშე და. ნიკოლას მოდი პოლზე დამაწვინე. პოლზე წობი. ბიჭო ეძახლი წაიღონ. მიდი. მომადე, მიდი. You can sleep only at night, ho? ეპილი ხარ ღამ. ღამი არ არის. ღამი არა. ჩა. უი. მომადე, მომადე. 1-ქათამი, 2-ქათამი, 3-ქათამი. გადმომადე. უი, გამი. მეც მიქენი. აუ, მეც სამი. ლუკა დახე პოლზე წავართ. მიქენი. აუ, მაბაბა. ჯერ უნდა ადგე და მერე რომ დაწვი უნდა გადმოგა. უნდა რა უთხრა? პოლზე წავართ. როგორ ეს? ნაბაგერი. ამოიქით მიქენი ეს. აბაკიდა ქენი. ნიკოლა. რა მიგო? ადე გაუკეთე, ადექი ლუკა. ადექი ბიჭო უნდა ადგე. მოვადე ნიკოლოს. დაწექი ლუკა ეხლა. გადმოაგდე ნიკოლოს. მაგრობა. ერთამი. Can I have a microphone? Bitch, it's Nicole, it's not me. Raknin? Raknin? Kenny? Promises broken. Sleep! Life is your face. Maita, Azri, Mac. Adi. Preberry! Sheni, Azri, Chemi. Adi. Taizine. Zaglepta? Hoda? Gadamu. Ar gadamotis! გადმო. ბენძრავს. ძიმე ხარ. მოიცა მაგარი აზრი მაქვს. წამო ერთ მაინც. ნახე რა დაშალე ჩემ ბანდა. დაწექი. გადმოაგდე ნიკოლას, გადმოაგდე. ენაზე. დაწექი და მარჯვნივ გადმოაგდე. მარჯვნივ, აქეთ ხარ ეს გადმოაგდე. მოიცა მირეკო. მონსტრები არიან. სად არიან მონსტრები? აი. ნახე უკან მიმბიძდა, ვერ დავარ. ნიკოლას მიკროფონი გაჩიში მოდი აქ. რატო? გაჩიში. ლივე სტრიმია? ხო, გაჩიში. მოდი. მოდი ახლა. უყურე. რა შვები ახლა? იმას ხედი. მოადე მაგას, მოადე. მეორეს დამას. მოადე ბიჭო, მოადე. დაწექი, გადმოაგდე. ახლა მე გადმომაგდე. ვიცა? მომადე. გადმოაგდე. ბარცალია. მომადე. ვუკინდის ქეშო. მონსტრებს ემალე. ჩემი ძაღლი წაიღო ნახე. დაინახე ჩემი ძაღლი. მომადე. ჰელოპა, ვინ არის და ფიქრდება? ლუკა მოდი საწოლი დაგვადგი. რახმე? საწოლი დაგვადგი. აი მეავდექი. აუ, პაუნის. რა საკეთე? ბიჭო, თო ვიღაცა ნაჯახი დატოვა ჩემ ლოგი. ოთო, ეს პავნის ტერიტორია რო არ იყოს პავნი. მომადე. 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 ვიდი. და გაუტყდა. ლუკა მოდი აქ საწოლი დამამფარე თავზე. ამას გაუტყდა. არავდგეთ. ლუკა მოდი. ვიღაცა ნაჯახი დატოვა. ლოგინში ნაჯახი დატოვა. ხედავ აქ ნაჯახს. ხო. ლუკა სადა ხარ? მოდი აქ საწოლი დაგვადგი თავზე ლუკა. ნიკო, წადი ის ერთ საწოლი მოიტანე დაგვადგი თავზე. და დაწექი შენ. და ლუკა გვერდზე მიუც ლუკა სკრინშოტი გადაგვიღოს. იქ არის. სადაც იყო იქ არის. ტყ. ალო. ო, რა. მე პრობაბილურად ვიყურო. ბანანი რა ვიცი ნაც? ბიჭო, რატო გამწია შენ დებილი ხო არა ხო? ნიკოლო, საწოლი დადგი, საწოლი შელო ხო? ნაულოხია დანები. ჩატეგნა. ერთადრო ვარ ერთ იმაში ვიცი. აბა ეკრანში. საწოლი დადგი, საწოლი. მიდი ახლა. დაჭედა ეკრანში.
შო აღარ გიჭირდა მაჩინები. აი გაჩა. ადე კი ბჯო. გეძახი გამირე კარი. მოიცე, ეს არ მომწონს. რა საკეთებ? ჰა? რა საკეთებ? რა საკეთებდი? რა საკეთებდი? აკერ ვიყავ. რა ხარჩი მოვაშლა? გავიგეთ. ჩაჩი ვერ ხედავთ ხო? მე? ჩაჩი ვერ დაინახეთ. მოდი მოგცე. ჩაჩი ვერ დაინახე. ვერა. ეს ვისი ძაღლებია? სამი წალი მაქე. ცუგა. ოთო. ჰა. ის პანი დედორა რააცა მოხსენი რა. არ ვიცი, არ იხსნება ეგრე არის სერვერზე. ერთად უნდა გავა. აბა ხერხს რა. ჰა? გადახარ ნიკოლოს, მოდი მოგწე. ბუმ, ბრამ. I'm here. ოქდები. გადაგიბლიან. კაი, არ დაარღა ბიჭო. კი. ძაღლებზე დავცხოთო. დავცხო, მოდი მეც დავეხმარე. მოიცმის მე დავცხოთ ეძაღლებზე. მოდი აქა. ააყენეს უყოლა, ააყენეს უყოლა. კაროჩე, ჯერა პონტი ეხლა უყურე. ხუთი ყავს რა პონტია? იმას ბევრი ყავს, ორი დასვი. ეს კიდე აქ რა. ე, გაუში, ჩემ პატარა ძაღლი, არ მოკლად. შეჩატალაღო რა უგენი. ამაში მეგონა. გავ, თქვენ არაფერი არ გააკეთოთ. მე დღე უყურეთ ესე არ ჩანს. ვიღაცა ხმალით ეხმარება, ლუკა გაჩე, ლუკა. ყველა ლუკასი. ჩემმა პოი. ძაღლები არ დატო. ჩემმა მოიგე, ჩემი ბოლო, ჩემი იყო. აა, ერთი ძაღლია ვიღაცისი. მოკნება ეგაც. მაგრამ ვეღარ გაგვაჩნდა. გადავარ. ძაღლები აღარ ყურს. მე მყავს. უი არ. მე მოვიგე. შენ რა მოიგე? ლუკამ ხუთი ძაღლი მოუკლა ნიკოლოს. ბოლო ჩემი მოკლა. ლუკა მოკლა სამი ძაღლი ხმლით მართო. ხო და ბოლო wolf was slain by ლუკა ის ჩემი ჩემი იყო. არა ბოლო ნიკოლოს ვარ მოიკლა პრინციპში შენ მოიგე. ჩემი ბოლო ლურჯი, ჩემი. ხო, კაი, გადარაკა საქმე. დავინახე სანამ ლუკამ მოკლა ლურჯიო. ხო, ის ბოლო ვიცი ხო. მაგრამ მანამდე ძაღლებს რო დაგერეთხათ ის მოიგებდა. წამ ძაღლემ მოიშინაურო და დავცხოთ. კაი, დაბრუნდები. ამ საათ. მოიცე წამით. მოდი გავაჩერდეთ ეს სერია. მოგლეთ ხალხო, ყოველთვის შედავით, ვისაც მოგეწევთ, აუცილებლად ლაიქეთ. შემდეგში იმედია და ეს ყდება სიმფილით. შემდეგში გვექნება ძაღლების ზომი, ასე რომ ყოველთვის გემშვიდობით, ნახვამდის კარგით ხართ. ბაბაი. Hope you enjoyed. Bye bye. Bye. I don't care if you don't. Bye bye. კარგად ხალხო.